რა შთაბეჭდილებას სწავლობთ პირველი ეპიზოდი რა განცდას აღძრავს რა კითხვებს აჩენს თქვენში რა თქმა უნდა ბაიქი შეიძლება ეჩანს იმით რომ თავიდანვე ამბობს რომ ის ჩემი სახელი არ არის ეგეთ რომ გინდა თქვა რა თან მარტო სულ ვითხოვ თან ამდარ ისა სოფოზე ლაპარაკობდა სადაც არის გიმიდიოდი და არ უნდა იქსო ზონს არ მიძახებდა ეგ ეგ ხო ეს მეორეა უკვე ნაწილმა წაიკითხა და ამიტომ ეხლა ცოტა ავირი რაში გამოიხატა? რომ გარდაიცვალა თავის мама, რა მაინც არ მიდის ამ წეს იქით. და ამ წეში რაღაცა საკეთებს. უცნაური აი რომ დასრულა თვითონ ხახები წყალზე. ძალიან გეთანხმები, საინტერესო. ასრულებს რაც თავის მას მისა სიკვდილამდე და გონია რომ ისა მას დავალში არის და სანამ მიუხედავად იმისა რომ გერჩი აღარ ყავს, ან თვითონ არ მიიყვანს იმ დავალებას ყველა ხელ და გაეჭრათ ხეში მანამდე არტოებს ამას. და თქვენთვის თუა გასაგები მიზანი, რატომ უნდა მოეჭრათ ყველა ხე წყეში? თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს ჭრელები არიან, რატომ? ეს ჭრელები არიან, რატომ უნდა მოეჭრათ? მაგრამ მაიზულაო, ესეც საინტერესო. ანუ რატომ? ერთისთვის და მეორესთვის. ერთია მიზანი თუ განსხვავებული, როგორ ფიქრობთ? ა განსხვავებული მიზანი. ხო, განსხვავებული. ის ანუ ბრმად მიზდებს მარტო იმ ფიც და მისი და მგონი მოიტო მარტო ფიქრობს გამო გაკეთე განა. ასე შეიძლება იმას მას კონკრეტულ მიზანი აქვს და ამის მიზანი არის მხოლოდ ის რომ თავისი ძმის ფიცი თავის მიზანი აღმოსდეს. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ისიც მის ყოველს მიყვება. დიახ, თვითონ პიროვნულად მათ შორის რამე სხვაობას ამით გრძნობთ თუ აიგივებთ ერთმანეთთან ამძლებს? ანუ იმ ძმას გასასხული ჰქონდა გეგმა და მაგას მიზდებოდა. ან კიდე უბრალოდ ფადახუჭული ბრმად მიზდებს რაც უთხეს. დიახ. აი მეორე აბზაცი რა იყო მოკლედ რომ გავიხსენოთ იმ მხარეს სადაც დიახ მზე ჩადისო. დი ეს უკვე მეორე ეპიზოდი, მეორე აბზაცი პირობითად რომ ვთქვა, რაზე მიგანიშნებს და ახალი ადამიანების ეშინია გარიყულია სხვებისგან. ანუ შენია მას რა არის? შენია რომ აბუნების და ისტორია. ასე გუდა ჩაკდას კარი და ადამიანი მაინც არ შემახსახში, მაგრამ ქვით რო ქალოს მაინც რო თავსარწმუნოს რაღაც რა, თორემ ის მიდის საქსახში, რა რა რა. ასე ხარ გამოიკეთა სამაზრის განაცა, რაც არ მოწუნა მაგასე და. ან ხო არ მოწუნა ზუნცეძა, მაგრამ მაგიტო უცდილო და. ანუ შენ ფიქრობ რო არ მოწონდა რო ზუნცეძახდნენ, ამიტომ არ უნდა და ურთიერთობა? თუ როგორ? აბოთ, იცის რომ არავინ არ შევამარე, რაღაც შინაგანი შეში აქვს, რომ ვიღაცა და აქვს თუ არა შეში ამ ადამიანს? არ ზუკლისა მიშინია, არ შეშინია და დაკარგა შეშინია. შეში არა შეში, უფრო წილოა და აქვს თავისთავად გარდა, რომ თვითონ რაც აღწევა რატო აკეთებს, უბრალოდ დაკეთებს. თორემ გლის თუ არა შენია? ანუ ამ გლის არა, სიკვდილის 100 წლებს არის უკვე და არეშინია თუ არა ინტერესებს? არ ინტერესებს. რატომ ეშინია დაკარგვის? რას გულის? რა უკანონო გარდამოდება და მისახში სადაც განაცა. გვინდა კაკა მარცხა თოქრია კაკა ხო ახლა ფიშ დაკარგვა მეჭובה რაღაც ის იყოს ფინი. ან კომფორტის ზონის დაკარგვა. ანუ მოგონება შეიძლება მარტო ჩაქმნას. ბატონო? მოგონებები იმ საქთან დაკავშირებს თუ და არ უნდა რომ მოსულიყო. ანუ სოფელი კი ის გადაღმა არის იმისათვის რომ დაკარგვა ეგრე ადო ვერ დაიკარგება და შეიძლება თავი წესის ხო გამოქვა ეშინია რომ დაუცებ დაიკარგება ა თვითონ დაკარგა აღარ მოხოვოს დარჩება თუნც ეძახიან რაღაც უცნაურია ამიტომ ანუ არაფრის გამოხوار და უძახებენ ხალხი ხა უცნაურია შენიშნა რატომ ეძახია ა რატომ არ მოწონს თუ მართლა ძუნწია მიხვდებოდა ალბათ ვერა თუ არა და ძუნწია ხება ძუნწია ანუ ესეც მართალია ძუნწია შეიძლება ვერ ხდება ჯობია შევინახო და თქვენ ფიქრობთ რომ ამ ადამიანს აქვს რამე და ინახავს და ამიტომ ეძახიან ძუნც თუ ეს საზოგადოების რაღაცა გრილი ან ძალიან თავის თავის აჯერ მაგიტოვანი ეგეთამდე და ან პირიქით ზედმეტად რო ჯერ მაგიტოვა მოს მაგას რო ვიცა ან მესმოს გული ზონს ეძახიან ანუ თვითონ იმდი ანუ არ უნდა რომ აღიარო თუ ზონცი არის თავი სხვანაირი იგონია და მაგიტომ არ უნდა რომ არაფერს უნდა თავის ნაცვლად შეხედოს არაფერს უნდა თავის მხარეს შეხედოს ხალხი ჩემ ხრივარი ცუდია და ვერ დამეშავებია და მაგაში აბზაცი რისი მომტანია და რა კითხვებს აღძრავს ადამიანი ძალიან თავლოპატე მაგრამ ეს არის ამ ადამიანის ეს ფაქტი რომ ესე
შენ მოუშვა და მაგა გააჩენდა ძალიან სწორია თუ ოქამდე წორია. თუმცა გლები არიან მაშინ ხარ. შეიძლება აღვიქვათ ას. შეიძლება თუ კი მგლების არეშინო და სოფლის ეშინო და მარტივა შემოუშვა. ანუ თქვენი ვარაუდი ამით არ გამართლდა? გლებმა კი არ მოწახა, პირიქით ძალიან შემატაო. მაგრამ ვერ დადის. ანუ ეს იყო სულიერად ასე. ესეც უცნაურად ჟღერს, ანუ ხო? თან აკვირდება და მიახდეს როგორი, მაგრამ მეორე მხრივ არტი დაინტერესდა რა თქმა უნდა. რაზე რა პარაკა? ანუ რა ძაზე და პირულია რა. ანუ აღწერით, აღწერა დიუსი გიალოდა შეიძლება და შეიძლება პერიოდი და თია ან იქნებ დაავიწყდა ის რაც უინტერესო იყო და დაამახსოვრდა და ესა ისახსოვდა მართალია ნაიარევიც ახსოვდი დიახ საინტერესო იყო მისთვის ეს ადამიანი ვიდრე იმს ვაპარაკი რაც როგორ ეცვა და რა კონდე გუშმედებს შეიძლება მაშინ დიალოგი მოისმინათ მისი აზრი გამოაყოლა იმაზე მარტო და მანამდე არა კი ბატონო ნახოთ ხო არია მაგით აღიწყდა მასწრეს რა სუბძანებს უცნაურად ან აქეთ მისალაპარაკეთ ის თომა მიშოულია რა თალაფა მასში არის ან მიშოული ხალხი ყოველ მაგის ყოველს თვითონ გავაკეთებ გავაკეთებენ ან მაგ სუბძანებს ის გავაკეთებ და ჯერ ან იკოტოს მარაშკა კიდე იმ როლში არის ან სადაც მომიდება იქნება სადაც მომიხე ხდება და სადაც მომიწევა საინტერესოა კი ეს იყო ეს ადამიანი ხო და თითქოს დაკარგული არ არის სადაც უნდა მიდის სადაც უნდა სინავს და რა არა შეიძლება მომიწევას რასაც მიგვარ ჩემ მინდა ეგდავდნენა სადაც მინდაზე გაამახვილეს ყურადღება და არა იმაზე რომ სად დამიღამდება უბრალოდ ის ხო? ხახტეთ. საინტერესო იყო ეს მომენტი ძალიან. შეგვიძლია? გაიძინეთ ხალხი, ვიძებს რომ კომფორტულადიოს და თონს სასმელი. ეს სახლი იყო კომფორტული ვიცო? მაგიტო შეჩერდა? ესე ვაღარაკი ესილებს მას, თავის მამ როგორც აიძულას ფეხები გაეჭრა და მის ეს მიყვა და ენდო. შეიძლება ამაზეც იგივე ის დაინახა ამ ადამიანმა უცნობმა. და შეიძლება მისა და ამის გამოყენებასაც აი ეს მასადაც მოკვდა კარგია რომ მოკვდა ხო თვალში და ოღონ სადაც მას ეძინა კი არა, სადაც მოკვდა. ან სადაც შეიძლება აგონებს ადამიანს რომელიც გარდაიცვალა ხალხი, ანუ არავის არ შეგებს ხელს. ანუ გასაგები და იმ კი დააწუნა და იქ დააწინა. ანუ რა ყაზა გაიგიო მაგასთან შეიძლება ანუ ასე მოაგონე. ყველაფერი შეიძლება. გააჩნია. ნიკას აიწულა მამას რაღაც, აიწულა გაიკეთებიო და იქიცა. ამასა ეგრო ბრალობა და უწყო. ხო, საინტერესოა ეს კავშირიც თუ და თუ ამ კუთხით. საინტერესოა თავისინებით დაწო ის პერსონაჟი, სადაც ის მომოკდა თუ ამ ჩვენ დავაწყოთ. ეს მომენტი დასრულდა ამით და მე ვდუმდითო ამბობს ხო ესეა რა შეეხება იმას რომ ძმა მოკვდა მოდი უბრალოდ ცოტა ხანი დავიმახსოვროთ რა ხან მაინც დაგვამახსოვრდა ეს და გავაჩეროთ ეს მომენტი ასე გონებაში და შევხედოთ თუ შევძლებთ ლოგიკური რაღაც კავშირის დანახვას ან იქნებ პირიქით ა ლოგიკური რაღაც უნდა იყოს ხო შევახსენებ ახლა უბრალოდ ვისაც არ აქვს წაკითხული რა არის შემდეგ მონაკვეთში ანუ ეს რო გაეაზრებინა რომ უბრძანეს არის ამდა
გიჟად ჩათვალაო თაკო თამნა ამბობს და ამიტომ მიაწოდაო უბრალოდ დახმარები ვერთადი ჯობს გაშე ვერთადი ატო დია კიდევ რა იცის ყურადღებას მას შეიძლება ის ნაიარა ეხლა აქ უდავს ბზოლებს შემოაწილებს და აი ეს თავში ხო შეგვიძლია ვიბო დია თქვენ როგორ ფიქრობთ ანუ მართლა მეფე იყო შეიძლება ერთი შეიძლება შეიძლება გიჟი შეიძლება მაგდა ხარ ყველაფერი დაკარგა რაღაც ერთდროულად ეს ძალიან ჩოლებრივი ამბავი ანუ მეფეც არის და გიჟიც შეიძლება მეფე მაგრამ გიჟი გახდა შეიძლება გიჟი სულაც არ არის და ჩვენ შეიძლება მეფე რო ფიქრობს რა მეფე რო ფიქრობს რომ მეფე არის მაგიტო არის მოიწი აქ ან მართლა მეფე იყო და ხო არ მაგას უნდა და გაგიჟი სისხლში აქვს და სულ ასე ან ორი ვარ ერთად მართლა გიჟი არ შეიძლება მისი ისტორია ნამდვილია და მართლაც იყოს და ყველაფერი დაკარგული იქნება და შეიძლება თავსაჭი როს ხარ მეფეა ხალხს უხება რა ბევრი სამჯდარია რა ვიცი მეფე ყოლავენ თავის თავს დააჭერა ეკოლოგი რომ თვითონ მეფე იყო და უკვე შესულია ფიანატოლში თუ მეფე გადააგდეს არ ამერ ტოს ცოცხას მაგრამ თუმცა მართლა რეალურად რომ თუ გადააგდეს ბოლომდე მართლა განატრიალებს და გაქცევა მოასწრო მაშინ შეიძლება მე ფაბას მედალია დონა გაჩნდა. ხო, ანუ ხო. მეფობას მედალი განსაზღვრავს, ანუ ასე გამოჩნდა, ხო? შეიძლება ისიც მედალია, რომელიც მეფობას ყოველი ქვეყნა. ან შეიძლება მედალზე, ან მონეტაზე ხო არის ხომ ეს მეფის სახე და მედალზეც ეგ არის, მეფის სახე და ახსენებს თავის თავს რა უბრალოდ. შეიძლება მეკვირაობის გადაიცემოდეთ მომენტს, რომ ოდენი ჭრია აუცილებელი არის და ან შეიძლება მეფე საერთოდ არ არის და იმიტომ ის თავს მოსვით რომ ეს მანდა გაჩნია და ისიც არის ეს მეფეური ან საერთოდ არის და ის გამოდიდა ხო მას ანუ ასე გონია როგორ ჩანს просто ты сегодня გამოშდა მეფის დიზაინერობა ასე თავიდან რომ სულიერი სიძლიერე თითქოს წრება მას სიძლიერე შემატა და არაფერი კი აა არ დაასუსტა მას აიშალისა თუ მონეტა დასწროს მეფე არის ან ეკრეატულად რა თუ იმალება, ანუ ამ ლოგიკით მიყვებით. უცხო ადამიანი თუ არის. თუ იმალება, რატომ თქვა? ისია დროს რა, ან თუ არ იმალება? უძნარი სადაო და უბრალოდ განახება. ამ ადამიანი და მე რა, ან ბოლოს ისო ეგავს, ისო არის მეფე. და ეგრე მე აწყობ მიგვიდან განახება. ანუ შენ დაინახე რომ უნდა რომ დაუმტკიცოს რომ მეფეა, ხო? ან თან ძანებს ისე რომ დაამოსო მეფე რო ვარ, მაგრამ სანამ ეს მომენტი არ მეყვე გრადულა და ჩვენ ისო აჰა მონტაჟი ნახე. ან შეგბროდ არ ეთქვა რომ ან მონტაჟი არ ამერ და ოპი და ხელში იყო მონტაჟი არ დაიწყო. შენ ამ კითხვა გავს რატო ბძანებობა ანუ ის უბრალოდ ახსნა მოყვა რომ ანუ კი არ ბძანებობა ჩემი უფლება რომ ოდინი თუ ვიცით რა არის? მერტია. თავარი ნაიტია ძილადია სადაც არის და მაგვარიდან ვარო ამბობს ხო? ანუ შეიძლება რომ თავარი გამიდიო, მაგიტო ცუდადია და მაგიტო უნდა რომ დაემტკიცებინა რომ ხო შეიძლება გამრაზევე გამოიწო რომ ასეთი მაგრამ არ გაუგია? ოდინის გვარი, ოდინი თვითონ როგორ თქვი? ჩემი ფიქრია ანუ ოდინი არ არის ის ის რომ აგეთია ანუ არის წარმართული ვარჩა მაგრამ ანუ თან ანუ იმას არ აღიარებს იმის არსებობა შეიძლება გაკეთო ანუ რომ ჩემ ინტერესებს ფეროსა ანუ არ არის რა კი ბატონო დაუშვათ აი წეღან გოგოებმა თქოს რომ ბოლომდე ვისაც არ აკეთხული ისო მეც ლაპარაკობს იმიტომ რომ როცა წინ არიცი მეტი ხო ამიტომ ისინი თავს იკავებენ ამ ეტაპზე ვისაც წაკითხული აქვს და ნელ-ნელა ალაპარაკდებიან
Moklet. Es diyalogi ki arada es kanskwa ve bami indo daragat momentçi. Rokopili kocza, kocza ki tuhsa da kocza ki tuhşoris pikri. Aris win me visat arga akvir webs. Aris win me. Es kats. Xoda mashin mamaze viseobrot modi, ratom ra ikcevs am kasis khuradgats am shemtkhovashi. Okrosia to ari. Anu ai Машин чавикитхот, тор ეხა ისინი უკვე ცოდვები არიან. დავაინტრიგეთ. ოქრო, გადა სამსემოს ზანდოკი ოქროსი. ანუ მაგაში ეხლა ის ხარვა, რომ ის არ აკმაყოფლებს, რატომ რატომ იყო ძუნწი, რაც ვერ გავიგეთ, ვერ ახსენით. ადამიანი მოკლა. Ministris ragas medali aiqo mais nemodals dainakha ver. Ma vet arts okrosia tu ara, anu arts upatsen da odinis da. Pirlan shek. Bravo dainakha ro okrosia usu ara, anu akidan chats ro saertu da. Kholod magazia materialura interesa. Da meore mra upasukha? Ar. Gasqavdeba mesa. Imas aniqdi sara interesa. Isanes ro odinis. გამოდის რომ მაინც ორი მხარე აქვს სამყაროს სამცხას რო ცალი მხარე აქვს და არა იმაზე რომ ოქროსია თუ არა ანუ ეს ამ ადამიანისთვის არის სამმხრიანი მედალი სხვისთვის ორმხრიანია ზოგადად ორმხრიანია ზოგადად რაც მე ეს ხედავს მხოლოდ ამ თავი არც უნდა ხავს შეხედულებს ხედავ მარუს მოტო მედალი და ის აქვს მედალი დავნახე მართლა აქვს რა ორი დიახ არა ჩეულებრივი შენიშნა აი დეტალში ხო არის რაღაც მედალი დავინახე კი არა წინვალებას მოკრა თან შეიძლება ამას უბრალოდ ის დაინახა რა თვითონ უნდოდა თვითონ ატყობდა რა შენიშნა ორივე გიჟი გამოდის. ერთი ხედავს მაგრამ ისი იწყებს მოკედას და არმიის არსად ოქროს არ ხარჯავს. მეორე უბრალოდ დაისაკეთი კიდე ამ მეფე ვარო და ორივე ისა. და რეალ ეს ოქრო რაში ჭირდება რეალურად? არა, მაგი მოაზრდა, მაგრამ არ არის. და მაინც უმეტი უნდა. არა, ვისთვის? არც თავისთვის. თუ იმ ტყის ტერიტორიასაც არ გასდენია, ეს უკვე ან საერთოდ არ ფიშერ დაჭirdება. სადმე ერთი დეტალი თუ გამოჩნდა რომ ხარჯავს. რამესთვის მაინც? აბა ის აი ამ მედალში გავსვლიდი რა იმას კი. ხო, ეს მოუნდა ძალიან, მაგრამ სხვაგან დეტალები რა გამოჩნდა რომ არ ხარჯავს? აი რომ დავუბრუნდეთ ტექს უცებ გადავხედოთ ხელახლა. დიახ, კიდევ ორი და თევზი ხონდა. ეგ უნდა მიუხვდე თავად. ეგაც მოკა. კიდე მოკლა. ხო, სულს კი ახსენებს, მაგრამ მიშეიძლება ადამიანი. ხები. ხელი ცხოვრება. გადათ ყველა ხის მოჭრა, გადაწყვეტილი და სხვა. ეს მიზანი როგორ დავინახეთ, რატომ ქონდა ეს მიზანი? რავი, ხელი ცხოვრება. ხო, გასაგებია. ხელის რაღაც იმას ქედა მე, რომ ბოლომდე მოჭრი ხეებსო. ა მიზანს მაგრამ მაგის ის მის მიზანიც იყო რომ ბოლომდე მოჭრი და ხეებს რა ფული მაგრამ ახლა ეს მედალი უნდა რიდგან სხვავდება აი ეს ახლა იმ დროისგან. ეხლა რა შეიძლება? ა შეიძლება იმას წეს როგორც მაგისას და ძმისასაც, ანუ ვერ ხარჯავს, მაგრამ მაგისსა და ძმისას. მაშინ მიზანი იყო მხოლოდ ა ძმის მოჭრა. ხო და ეს მას თავის სურვილი. ო, თვითონ რასაც გადაწყვეტს. დიახ. მაშინ მიზანი იყო
ფული ამ სხვისი სურვილის ასრულებით უნდას, მაგრამ დაუშვათ, დავუშვით, ხო, რომ ოქროს აგროვებდნენ. აგროვებდნენ ოქროს. მის მიზანი ხო ფულის შონა გამოვიდა. აქენ რომ მერე ამის მიზანი. ამის მიზანი რა არის ახლა? უფრო მეტი ფული ჟავნა. დაძალა უფლებაც. ამანაც მოხიბლავ. მარტივად ფიქრობ, რომ ფულს უშოვდეს, ეს ერთხელს კი არ მოვიდა თავში. ძალა უფლების გამოყენება სურს. ფულს უშოვი და მეფე გავხდები. ის ოქრო რაც ქონდა, აშკარად უფრო ძვირადღირებული იქნებოდა, ასე ვთქვათ, უამტაროვნოდ, ვიდრე ის მედალი ოქროსი. მაგრამ ანუ ის დაინახები მაშინ ძალა უფლებას აიღებდა ამით, რომ რაღაც ოდნის მედალი იყო, რომელიც ადამიანს აქცევდა მეფე. ასე ჩათვალა, შეიძლება თუ დია. ფიქრობდა, რომ გიჟი იყო ის კაცი, მაგრამ მაინც მერე მაწანწალაო ამბობდა. მაგრამ აი რა მიდგა რამე მაგალითი ძალიან ბევრს თქვა. თავი თელი გავაკო. ან მაქსიმალური. და თა ამბიციურია. ეს ძალიან არ მეორეჯერ ჯერა, მაგრამ მასო მარტო. ეს გახდეს მედალი მეტა. ანუ ხომ არ უნდა რომ ჯეროდეს. ხო და ის დაინახა რა, ის შეხება სიციო და სიგასკარი. და ამ კაცეც. მე ახლა ამბობს, რომ ჩემი მფარი არის ქრისტეო და ახლა რომ კვლელობაზე ერთი ხელი თვალით ადამიანი ხარბია, ისე მოუკარიო, ხარბია, ხარბია უზობო, გარდა და ჯერ რომ მართლა ოდინის მედალი მომწერა. ანუ არა, ჩემი ასეთი სკენდა ჯერ მედალი არის უბრალოდ ეს მედალი ყო რაღაც სულიერი მდგომარეობა იმ კაცის და თვითონ ახლა რომ ეს ქონდა, ანუ შეიძლება არ დაეჯერებოდა რომ მეფე იყო, მაგრამ და ფინალს თუ გავითვალისწინებთ და რა შეიძლება თქვენი აზრით რა არის მედალი და ну пиробитац тумари როგორ შეიძლება რომ გავიაზროთ გასაგებია, ანუ ცალი მხარე იმიტომ აქვს, რომ ყველასთვის ის არის, რაც და ყველას მიანიჭებს იმას, რაც ყველაზე ძალიან უნდა? ანუ ერთი ნატურის რაღაც თვალი ამდაგვარად? ანუ შინაგანი და არა მატერიალი. მატერიალი რაღაცა ვერიქნებოდა. კი ბატონო. ანუ ყველასთან ხდებით ამაზე? ამ შემთხვევაში ყავთავს მეორე მხარე. და ჩადავაყენოთ კართან, დიახ. საბოლოოდ თუ კი ყველა თანხდებით და რადგან ასე ერთულოვნება გვაქვს ამ ეტაპზე, რომ ნამდვილად რაღაც არამატერიალურია და რეალურად არარსებულიც არის, ხო, ასე რადგან ჩამოყალიბდით, რას თქვენთვის რა შეიძლება იყოს ის, რასაც ცალი მხარე აქვს? თუ ახლა ვერ უპასუხებთ, გავიყოლოთ ეს საფიქრალი, მაგრამ თუ რამე ვერსია გვექნება. ერთად ამ ძალიან თავის მხარე იყოს. სახელი არ მაქვსო? ანუ თავის სამხრივი არ არისო თავისუფლება? ოპონენტი ძალიან დიდი ესა პასუხს გამოყვება თავისუფლებას. მერც მე და დავინახე. მე და დავინახე, იმიტომ რომ იმ ადამიანს რომელიც ასე ფიქსებოდა მეფე ვარო ოდინის თავმავალიაო, შთამომავალი ვარო, მაშინ უდესი წმენარ ჩანდა მის სიტყვებში და ასე ვთქვათ ერთგულება იმ რაღაცისადმი და ამ შესაძლებლობა მეც ეგეთი განცდა დავამატე. და სამხრივი? სამხრივი იმითაა რომ წმენდა. ანუ უბრალოდ ჯერა. ადამიანს ასე ყველას აქვს თავისი რაღაც წერა. და მეორე მხარე იმას იმკობელ ადამიანს არ აქვს მაგ წავთან დაკავშირებით. ან ამ გრძნობას თვითონ. ან ამ ორი ადამიანი ორი ხრივი არისო. ხო, არა ეს ყოველთვის მომონდა, ანუ მარტო ერთი. ხო და მაგას ამბობს რომ თავისუფლება არ არისო, მაგას ამბობს. კიდევ რა შეიძლება ვივარაუდოთ? დაცვამ რა გითხრა? ამ დავაჯერე ხო არა?
იმიტომ რომ აი უკვე ხომ ჯერა, მაგრამ შეიძლება ვერ ხედავთ და რაღაც და ასე თქვა ცალმხრივია ჩვენ ჯერა. ბატონო მიზანი გაუჩნდა, რა თქმა უნდა, ეს უდავოა ფინალისკენ. მიზანი ნამდვილად გაუჩნდა, დიახ. რა შეიძლება იყოს სამყაროში ისეთი? მე მეცხრე მატერიალურის გარეშე არის შინაგანი. ანუ ისევ წვენისკენ მიხრებით? მეტი სხვა რაღაც ისეთი არის? ანუ ერთ ორმეტი ან თავსდება არ წვენა. ანი ხო სიყვარული. ძალიან ბევრი შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, ამიტომ საუბრობთ რომ შეიძლება იყოს. ეგ ანუ თითოეული ადამიანი იმედოს კიდევ თავის მხრიდან. და მისთვის სამხრივ. ანუ ეს ფორი იყო მეორე სიტუაციაში, წენა იყო და სხვა სხვა რაღაცა. აი ესეთ მრავალ პლანიან რაღაცად მივიჩნიოთ, შეიძლება რატომაც არა. Арасик христианის შემოსილი არის. ეგეთ მაწანწალად არის შემოსილი და ანუ რაღაცის ამ გამოცდა უნდა ამ კაცის ანუ რამდენად მორწმუნე არის თუ არა, ხომ ხედავდა როგორი ხარბი არის თვითონ ეს კაცი. ანუ გამოცდა დავარქვა, გამოცდა? თუ გამოცდა ხო, მაგრამ მან შეიძლება ნახა მას თავი შეშლება შეიძლება. გამოცდასაც შეიძლება კი რაღაც საუნდოდა რომ მიეხვედრებინა რომ არასწორად ხო შეიძლება და ანუ სტუმარი იყო ფიქრობ თავად ასე ვთქვათ ღმერთი განხორციელებული ხო ანუ ხოლმე ხომ განხორციელდა შევო ხო უფალი ბევრი ყოველმე მოხდა კი ბატონო კი არის ასე მომენტები დია რას ფიქრობთ ხარება ისეა ჩაფიქრებული რა ცხოვრებაში რომ არ მინახავს საერთოდ მდუმარებაში ჩავარდა. ხარება, მითხარი. ყველაფერი გაიგია სადაა. ეს კაცი მაგა იყო სასოწარკვეთილი. არა, ანუ აი არავინა ყავდა არაფრისთვის არ ცხოვრობდა. ხოკაი შეიძლება ის მიზანი ქონდა რომ ხელი უნდა მოეჭამა რა რისკის ფულისთვის, რომელსაც მაინც არ ხარჯავდა. აი მოტივტივე ქოხები რატომ ამოტივტივდა ახლა შენს გონებაში? აი მართლა ძალიან დამაკვირდა ან თვითონ წარმოდგენა შეგორჩაგოს ეს? შეიძლება არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ. კარგი რამე გაიხსენა ფინალისკენ თან კი ისეთ თემაზე გადავერთეთ. მოტივტივე ქოხები. ყველაფერი ფიქროს როგორ წანა და მე წამდგენა შეიძლება. წარმოსახვაში როგორ. არ ვიცი. კითხები დასე. ალუზიურად ანუ კიდობანი? ანუ უკვე, მაგრამ უკვე გადარჩენილი, ოღონდ ეს აქ არ არის. გაღმა, მაგრამ ამან არ იცის რომ ნამდვილად არის, ბატონო. ანუ ისე იოსებიგონიმო. ადამიანი და ის ანუ მერთან არის, ანუ მერტიან მაგასთან მოვიდა, ანუ გაერდა. აი ბოლო. აა, სამწუხაროდ ჩავედი, ეგრეთ ოსი ძალიან მიტოა.
ასეიდან მოდის ადამიანი, როცა ამ არ ქვია სახელი, არ საიდან მოდის? ოდინის გვარისა. ანუ სხვა მეთოდი ეუბნება, ანუ ამ მოძო საიდან ის კენტროსა. და მედალი ამ შემთხვევაში არის სიმბოლო. ან შეიძლება ეს მედალი, ანუ მედალს თვალის სიმბოლო. ედგვარიც დუნება იყო და გავი თავიდან მიზანი ხო ქონდა წეს გაჩხვადა ეს ხო იყო, ანუ რაღაც გაჩხავდა დასრულება ეს მიზანი და ახლა მერცი რომ მოხდა ისეთი მიზანი მისცა მედალის პორო რომ ვერასოდეს ვერ იყო ეს ამაზე ეს რომ ვერ მიხვდა მედალის მიშინა რომ გას ამამ რო თქვა რაღაც და რეალურად ორჯერ გაუმეორა, მაგრამ ამ კაცმა კიდე დაინახა პრინციპში. მართალია, შეიძლება ამის თქმა უნდოდა სწორედ და ჩვენება, მაგრამ ამ ჩვენ ვერ დაინახა. კარგი, მოდი, თუ კიდევ რამე აზრი გაგიჩნდება ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ჩვენ ესე კონკრეტულად